ბოლო პერიოდია, რაც სოციალურ ქსელში მამულიჩა აქტიურად აზიარებს რეპეტიციის ამსახველ ვიდეოებს. როგორც ჩანს, ნონსტოპი დაგეგმილი კონცერტებისთვის ემზადება. ოქროს ტალღის წინა სამზადისში კი ჩვენი კამერები მაკას ზამბახიძეს გადააწყდა, რომელსაც რამდენიმე შეკითხვა მის მუსიკალურ კარიერაზე და შულზე დავუსვით. ინტერვიუს დროს გავიგეთ, რომ ბათუმში რამდენიმე კონცერტია დაგეგმილი, სადაც მომღერალი მსმენელებს გამორჩეულ გარემოს პირდება. მის შულზე სალომე ჩიტაძეზე კი ამბობს, რომ ის მისი ბეკ-ვოკალისტია, ლაივების დროს კი მას ძალიან ეხმარება. სალომეს მიერ დაწერილი სიმღერა მაკას რეპერტუარში უკვე შედის, თუმცა სალომეს აბიტურიენტობის გამო მცირე პაუზა აქვს აღებული. სალომე წერს, რა თქმა უნდა, სიმღერებს, მაგრამ ამ წელს პაუზა აქვს აღებული, იმიტომ რომ აბიტურიენტია და აბარებს და უნდა გამოვიდეს ვეტერინარი, ძალიან უყვარს ცხოველები. ეს ბავშვობის გატაცება მეგონა სიმართლე გითხრათ, მაგრამ ისეთ ხიბლში არის შესული, რომ თავისით მოძებნა ცხოველთა კლინიკა, ესწრება ოპერაციებს, აკეთებს უკვე ინექციებს, ასე ვთქვათ, და მოკლედ მის ექიმს ძალიან მოწონს და ის უწოდებს უკვე მას ექიმს, მომავალ ექიმს, და მოკლედ ესეთი ცოტა აზრთა სხვადასხვაობა იყო ოჯახში, რომ მე მინდოდა რომ ბოლომდე სიმღერას გაყოლო, და არა, სიმღერას მაინც მიყვება, ეს ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ ბოლომდე აქ მინდოდა, რომ აი დახარჯულიყო, ბევრი სიმღერები ეწერა, მაგრამ ეს ორი ძალიან რთული პროფესია ერთმანეთთან ცოტა, ანუ ისიც ბევრ დროს მოითხოვს, ესეც ბევრ დროს, და ნუ ცოტა პაუზა გვაქვს აღებული. ჯგუფმა ნონსტოპმა საიმიჯო პირველი სიმღერა სახელწოდებით ერთი შანსი უკვე წარმოგვიდგინა. ახლა ისინი ნატო გელაშვილის სიმღერაზე მუშაობენ, რომელიც, როგორც ბენდის წევრები იმედოვნებენ, გაჰიტდება. ბოლო ერთი წელია ჯგუფ ნონსტოპთან ერთად ჩემი ცხოვრება განსხვავებულად კარგია და საინტერესო. დიდი მადლობა მამულიჩას, რომ აი ეს პროექტი ძალიან კარგ სახეს იძენს უკვე და წინ და წინ მიდის, და აი მართლაც ამ წელს გავხდით ნომინირებული საუკეთესო ქალის ნომინაციაში ჯგუფ ნონსტოპთან ერთად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სიმღერა მათთან ერთად არის ჩაწერილი და ლაივ ვერსია. რეპეტიციის კადრების გარდა სოციალურ ქსელში ინტერნეტ მომხმარებლებმა მაკა ზამბახიძისა და რატი დურგლიშვილის მიერ შესრულებული რამდენიმე სიმღერა ციხილა. ჩვენს კითხვაზე, არსებობს თუ არა დუეტ ჯორჯიასთან დაკავშირებული სიახლეები, მაკა ამბობს, რომ რატისთან სიმღერა ნოსტალგიურია, თუმცა ჯერჯერობით ახალი სიმღერების ჩაწერა არ იგეგმება.